ცენამ ვიდეოში ვიხილაც, როცა გვაქვს მილი, რომელსაც ორივე ბოლო აქვს ღია, მაშინ გარკვეული ტიპის მდგარი ტალღები შეიძლება წარმოიშვას. და ეს მდგარი ტალღები უნდა ავაგოთ იმის მიხედვით, ან უნდა გავითვალისწინოთ, რომ ორივე ბოლო, რადგან ღია, შესაბამისად ორივე ბოლოში არის ნაზილაკებს თავისუფლად შეუძლიათ მოძრაობა, ანუ анти кванძები გვაქვს ბოლოებში кванძი ანუ უძრავი წერტილი სადაც არ მოძრაობს არის ნაწელები ну ფუნდამენტური მდგარი ტალღისთვის იქნება ზუსტად შუაში ხო თუმცა ეგ არ არის გადამწყვეტი გადამწყვეტი მხოლოდ ის არის რომ ბოლოებში აუცილებლად უნდა გქონდეს პიკები ასე ვთქვათ ანუ ყველაზე მეტი მოძრაობა ანტინოდები ანტი кванძები როგორც გინდათ ისე და არქვით ერთი და იგივე არის ამ შემთხვევაში და ნახეთ რომ პირველი ფუნდამენტური ал რა იქნება დაახლოებით ასეთი ტიპი შემდეგ მეორე იქნება აი ასეთი ნუ ხო ზუსტად არ ხطاء ხტაია მცადია მესამე იქნება ასეთი და ასე შემდეგ და ახლა გამოსახულებას ნახეთ თუ მაინტერესებს ტალღის სიგრძე აი ამ მილი სიგრძის მიხედვით დაუთვალო და თუ მაინტერესებს მეენი მდგარი ტალღისთვის ეს უბრალოდ იქნება 2 ელი შეფარდებული n-თან სადაც n-ი არის eniadis 1 2 3 და ასე შემდეგ მე რამდენდეს მაინტერესებს მე იმენა ახლა ჩნდება ასეთი კითხვა შეიძლება თუ არა რომ იგივე გამოთვლა ასე თქვა ჩავატარო ერთი ბолоთი დახურული მილისტვის ან ერთი ბолоღია მეორე ბоло დახურულია და ზუსტად იგივე რაღაც მინდა გავაკეთო ესე აქ გავაკეთებ ერთხელ წა ესე გავაკეთებ მეორეს აქ გადავზომავ x ანუ კოორდინატს აქეთ ისევ გადახრას так, რა. ანუ ეს უბრალოდ იმიტომ რომ დამეხმაროს, ასე ვთქვათ, რომ კარგად აღიქვა, რა ხდება თორეშემდილში ზემოთ ქვემოთ ხდება საერთოდ არ მაქვს, ხო? აქეთ იქით ხდება მაქვს ხოლმე, ანუ გძივი ტალღა არის, როგორც Haer-ში ნორმალურად ხდება. და ეხლა მაინტერესებს, აი, ასეთი სისტემისთვის როგორი იქნება აი ეს გამოსახულება, რომელიც მეხმარება, რომ ვიპოვო აი лямбდა N-ი როგორ გამოიყურება. ანუ აი მეN ტალღის, მეN მდგარი ტალღის, ტალღის სიგრძე რა იქნება. ეხლა როგორ უნდა ვიмсяლო აქ? ისეო აუცილებლად ყოველთვის მსვლელობას ვიწღებთ იმით თუ საზღורებზე რა ხდება. ვხედავ რომ ერთი საზღვარი ისე ვიგივე მაქვს იგივე სიტუაცია, მაქვს თავის უფალი, ანუ ღია, შესაბამისად მაქსიმალური მოზდაობა შემხდება აქ, ხო? ამიტომ ეს იქნება ჩვენი ანტიკვანზე, ანუ პიკი შეგვიძლია დავარქვათ, გვექნება ხოლმე აქ. მეორე ბოლო არის დახურული ამიტომ აკ გვექნება უძრაობა. ოდნავ თუ გამოძრავდა ეს ნაწილაკი, დაეჯახებდა ამ კიდელს, დაკარგავს ენერგიას და ნუ ადგილზე რჩება. ასე რომ, აქეთ მოძრავას საერთოდ არ მაქვს შესაძება მისად ეს იქნება ჩემი кванძი. ახლა აქ თუ მაქვს кванძი, તો მოდი პრინციპში მივაზერევით ამას გავაკეთებ მართლა ახს და დავარქმევ მას кванძს. და აქეთ მაქვს ამ წერტილში მაქვს ანტი кванძი. როგორ შეიძლება ავაგო პირველი алға რომელიც чаждება აქ. Ну, убрало мჭირდება რომ ამ პირველ ტალღიდან, მოდი ზოგადი სახე გავიხსენოთ ტალღის როგორ გამოიყურება. ზოგადი სახე არის აი ასეთი დაახლოებით, რომ აი დაიწყო და ესე აგრძელებს, აი რაღაც რამდენიმე პრინციპში მთელი რაოდენობის არ არის აქ. ტალღა, ტალღის სიგრძე დაახლოებით რეალურად ერთი სრული ტალღის სიგრძე არის აი ასეთი, ხო, ესე. დაიწყე, მოვედი, ისევ ვიღე ცერტილს. პრინციპში, უფრო გასაგები რომ იყოს, მოდი პიკიდან დავიწფ და ამ მაგალითსაც ამ მაგალითსაც კარგად წავა. აი ესე პიკიდან დაწቀებული ტალღა ასე გამოიყურება და მოდი აი ამ ტალღას გავუყვეთ, ну просто ტალღის აი ნახაზს და ნახოთ, აი პირველი შემთხვევა, როცა ჩაეტევა ასე ვთქვათ ტალღა აი ამ სიგრძეში. მჭirdება რომ დავიწყო ანტიკვანზიდან, ანუ პიკიდან ყველაზე მოძრავი გადახრილი წერტილიდან და მივიდე კვანზამდე. და მოდი ნახოთ პირველად როდის ხდება ეგ. Ну, ვიצgev აქედან мовит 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 უკვე მოვაღწიე უკვე მოვაღწიე კონსთან დაახობით არის ასეთი სიურათი იქნება პირველი ტალღა რომელიც ასე ვთქვათ ჩაჯდება აი ამ სისტემაში. ეხლა ეს რანაწილი არის ტალღის სიგრძის მოდი მაგას დაუკვირდეთ. სრული ტალღის სიგრძე დავაფიქსიროთ რა არის ჯერ. სრული ტალღის სიგრძე იქნება აი რაღაცა პიკიდან რომ დავიწყებ იმავე პიკზე რომ დაumbrundebi პირველად. ესე იგი სრული ტალღის სიგრძე იქნება რომ წავიდე გადაუკეთო ღერძი ერთხელ. ჩავიდე ქვედა პიქზე, ავიdien, გადავკეთე მეორე დგრძი და დავუბრუნდი პიქს. ახლა როცა ერთი პიკიდან მეორეზე მივალ, ხო, საპირისპიროზე. ეს არის ნახევარი პერიოდის გავლა და ნახევარი ტალღის სიგრძის. და შემდეგ კიდევ ნახევარს რომ გავივლი, საწყის მდგომარეობას უბრუნდები და მე გავიარე მაგის ნახევარი. ანუ რეალურად გავიარე მთელი ტალღის სიგრძის მეოთხედი, ხო? ანუ ესე იგი ერთიდან, უბრალოდ, ნუ ჟერარ ფერმაკ გავვლილი, გავიარე 1 მეოთხედი მოედი აქ. მე ორი მეოთხედი იქნება ეს, მე სამი მეოთხედი იქნება ეს და მეოთხე მეოთხედი იქნება ეს. ანუ გამოდის რომ ακრაც დავხატე მე არის ტალღის სიგრძის მეოთხედი. ესე იგი, აი ამ ნილი სიგრძე, რომელიც არის L, ამ შემთხვევაში უდრის ლამბდა მეოთხედს, ხო? აი ეს არის ტალღის სიგრძის მეოთხედი, ამბა ლამბდა მეოთხედი. ესე იგი, ლამბდა არის 4 ჯერ L ამ შემთხვევაში. და აი ეს წარმოადგენს ასეთი სისტემისთვის ფუნდამენტური ტალღის სიგრძეს. მოდი მიუთითოთ კიდე ცეკამბავი, ესე იგი, ლამბდა უდრის 4l-ს არის ფუნდამენტური ტალღის სიგრძე. ეს არის ფუნდამენტური, ფუნდამენტური ტალღის სიგრძე და თუ დავკვირდებით, უფრო დიდი არის ეს ტალღის სიგრძე, ვიდრე თქვათ 2l-ს აღია იყო, აი მაგ შემთხვევაში რაც გქონდა, რაც იყო 2l, ხა? კარგი, ახლა მოდი მოვზებნოთ შემდეგი алға როგორი იქნება. მოდნე მომძგარი ტალღა რომ ვიპო, მოდი დავაკვირდები სიტუაციას. ესე იგი, თავი პიროებები არის რომ იწቀბოდეს, ნუ ფრჩალებში იწቀბოდეს, ნუ ერთ ბოლოში ქონდეს პიკი, ანუ ანტიკვანზი, მეორე ბოლოში ქონდეს кванზი, ხო? ეხლა პირველი რაც დავხატე, არ შეიძლება ისოს მეტი არსად кванზი, ანუ ამ კიდევებს შორის кванზი არ გვაქვს. ასე რომ, მომდევნო ტალღა რომ შესაძ დავხატავ, იმას ექნება ერთი кванზი. და ეხლა შემიძლია ეგ დავხატო, ეგ იქნება უფრო პირობა არის რომ უნდა დაבולოვდეს ხადია ისევ кванზით, ხო? ასე რომ დაახლოებით აი ესეთი იქნება. ესე იგი, ჩამოვიდა და ავიდა. დაახლოებით ასე უნდა გამოიყურებოდეს, ოღონდ ცოტა არეერტყაროვანია, რაღაცა ესე ჯობს. ნუ ჩავთვალოთ რომ მოვარტყი წერტილში. ესე იგი, ახლა გვაქვს 1 კვანძი და მოდი ახლა ესეც შევადაროთ ტალღის სიგრძეს, ნახოთ როგორ გამოიყურება. ასეთი რაღაც რომ მქნა, უნდა გავიარო მეოთხედი, შემდეგ მეორე მეოთხედი, მოდი მწوانეთი გავყვები. ესე იგი, გავერე 1 მეოთხედი, გავერე მეორე მეოთხედი და გავერე მე-3 მეოთხედი. და მოვედი კვანზე ან დავიცხე პიკით და მოვიდე კვანზე. ესე იგი, ამ შემთხვევაში გამოდის, რომ L არის 3 მეოთხედი ლამდა, ანუ ლამდა არის 4 მე3 L. ხო? ესე იგი, მეორე შემთხვევა, მეორე ვერსია, ანუ ლამდა 2 დავარქვათ ამას. იქნება როცა ლამდა უდრის 4 მე3 L-ს. ეს იგი ეს არის მეორე harmonique, რასაც ინგლისურად უძახიან ხოლმე უფრო second harmonic. კარგი ბატონო, ეხლა შემდეგი ტალღის სიგრძე იქნება უკვე 2 კვანძიანი, ხო? ანუ კიდევ შეორის იქნება 2 კვანძი. ასე რომ მოდი ახლა ეგ გავატაროთ. ესე იგი, ჭირდება რომ ერთხელ გადაკვეთოს, მეორედ გადაკვეთოს და დაბრუნდეს ისევ კვანძზე. ამისთვის როგორ უნდა მოვიქცე? ნუ გავიარე, გადაკვეთე ერთხელ, შემდეგ გადაკვეთე მეორედს. აუ დიზემოთ და უნდა დაუბრუნდე კვანძზე. ესე იგი, მოვედი აი აქამდე. ახლა მოდი შევაფასოთ. ვიცი რომ ერთი სრული ტალღის ციკლიზე არის, რომ დაიწყო, მოდი უფრო მოკფერს ავიღებ. რომ დაიწყო ერთი პიკიდან და იმავე პიკზე რომ დაუბრუნდე, ხო? მარტივად რომ შევაფასოთ. ესე იგი, ანუ ანალოგიურ წერტილებს შეუნდა დაუბრუნდე. ესე იგი, ეს არის ერთი სრული ტალღის სიგრძე და შემდეგ კიდევ როგორც ვთქვით, მეოთხედი გავა, რა იმით რომ შევაფასეთ რომ ეს იყო მეოთხედი და ესეც იგივეა. ანუ მე გავა ერთი სრული და კიდევ მეოთხედი, ერთი სრულია 4 მეოთხედი, მაგას პლუს 1, ესე იგი 5 მეოთხედი, ანუ გამომივიდა, გამომივიდა, რომ ამ შემთხვევაში L არის 5 ლამდა მეოთხედი, ანუ ლამდა არის 4 მეხუთედი L. აქაც ლამდა დამიწერია, რატომ მემართება ესეთ რაღაცები? L, ਤਾਂ ესეც უნდა იყოს აქ L. ესე იგი მივიღეთ რომ მომდევნო მომდევნო მდგარი თავრა იქნება, როცა ლამბდა უდრის 4 მე5-ედ L-ს. და მე მგონი უკვე გამოიკვეთა რაღაც კანონზომიერება, შეგიძლიათ დაუკويرდეთ, გვაქვს 4 ელემენტი, 4 მე3-ი ელემენტი, 4 მე5-ი ელემენტი L. ეს შეგიძლიათ წარმოვიდგინოთ, როგორც 4 ელი გაყოფილი 1-ზე, ხო? მაშინ იქნება გაყოფილი 1-ზე, გაყოფილი 3-ზე, გაყოფილი 5-ზე. Важно, а თუ генათ თქვენ თვითონ მოიფიქრეთ, რა შეიძლება იყოს ახლა აქ განზომიერება. ესე იგი, შეიძლება ავიღო უბრალოდ 4. ელი, და რა ყოფილი უნდა იყოს n-ზე? Ого, да, ახლა მოიცა შეიძლება ვიფიქროთ, может з n-ზე, ратом, как-то, а ну 2-ზე ხო არ ყოფ მგალითად? Да убрауд უნდა მიუtildeოთ, რომ ეს n-ი უნდა იყოს კენტი. ანუ n-ი უდრის 1, 2, 3, 4, 5, ასე შემდეგ. აი, ასეთ სიტუაციებიდან გადავდივართ სიტუაციაზე, სადაც 2 4 6 და ასე შემდეგ, აღარ გვაქვს უბრალოდ, ხო? ანუ მხოლოდ 1 3 5 კენტი რიცხვები, კენტ მთელ რიცხვებზე, კენტ მთელ დაბალ digit რიცხვებზე შეიძლება გაიღოს 4 ელი. და اگه საერთოდ რა რაღაცას დაუკვირდეთ, თუ ამოვაგდეთ მეორე, მე-4-ე, მე-6-ე და ასე შემდეგ შემთხვევები, მაშინ არასწორი გამოდის, რომ ამას დავარქვათ მეორე harmonique. მეორე harmonique-ს უბრალოდ უკარგავთ, რეალურად აქ გვაქვს მე-3-ე harmonique და აი აქ შემდეგ გვაქვს მე-5-ე harmonique, ანუ harmonique იგივე გარი ტალღა, ხო? ოფიციალურადაც ასე, ასე აგირიცხება, ასე ვთქვა, ანუ реалудат арასтори არის რომ უწოდო ამას მეორე და მესამე უბრალოდ იმის მიხედვით უნდა შეაფასო ენი რა არის და ენი ამ სიტუაციებში არის სამი ამ სიტუაციებში არის ხუთი შესაბამისად გვაქვს პირველი მესამე მეხუთე და ასე შემდეგ harmoniqueები და ეხლა რომ მიუბრუნდეთ randomi video-ს წინ ნახსენებ experiments აი ბოთლი რომ ავიღო და შეუბერო ხო და ხმას გამოsrcset მოდი მაგისი ინტერპრეტაციასაც აი როგორ როგორ იცვლება მაგალითად განოცმული ხმის מחასიათებელი ვთქო სიხშირე როგორ ეცვლება ესე იგი, თუ დაუკვირდებით აი ამ გამოსახულებას, ჩანს რომ ლამბდა პირდაპირ პროპორციულად არის სიგრძესთან აი ამ მილის, ანუ თალღის სიგრძე. შესაბამისად, თუ სიგრძე გაიზარდა ამ მილის სიგრძე გაიზარდა, მაშინ უნდა გაიზარდოს alris sie gesetzt da am dros raวิต sich ჩვენ вицит რომ მოდი სხვაფერით დავწერ გარჩევა როა იმ იყოს სიჩქარე თალღის ეს არის ლამდა გამროლებული სიხშირეზე და სიჩქარე არ შეიცვლება იმიტომ რომ გარემო განსაზღვრავს თალღის სიჩქარეს და შესაბამისად ეს მოდ მიირჩება და ამ დროს თუ გაიზარდა ლამდა უნდა შემცირდეს სიხშირე ესე იგი რაც და ამ დროს ლამბდას გაიზარდა სიხშირე ის გაიზარდა ანუ რაც უფრო დიდ ნიუტონ მაქვს საქმე ფრჩალებში მით უფრო იმატებს თალღის სიგრძე ანუ ეცემა სიხშირე ანუ უფრო აბალი ტონალობის ხმა უნდა მივიღო. და ეს რას ნიშნავს ახლა რეალურად? აი ნუ ამ ამ ჩვენს ძირფას ნახაზზე რომ გავარჩიოთ ისევ. თქვაც რაღაც სიმაღლემდე არის შევსებული ეს ბოთლი, ხო? რასაც შეუბერეთ. ანუ ესე ამ მიმართულებით უნდა შეუბეროთ, რომ ხმა გამოცეს. ეხლა ამ სიტუაციაში, ანუ არ დაგვაიწყდეს ჩვენი მილი, აი ეს მილი რეალურად რას წარმოადგენს? აი ეს მილი არის პრაქტიკულად აი ამ аям нацилис моделим холод. ахла, оно реально так اكو اكو захурული боло да اكو зхиа боло. зўста да амиси моделья, убралот, ну, гвердулат мак ак дахатул и ак ася ақираוועбулия, ася воткда, оно вертикалوري. ахла, ак макс рагаца зомис эли, хо? ну, патара эли арис шедаревиц да гвэкнева гарквеули сихшире. ахла, воткда, давлия шемнегез цали да чамовида рагаца аям донезе. ам шемтховаши эли гайзарда. моды уфро диделс давхата. ყველაზე მარტივად ახლა ასე ვაჩვენებ რომ ელი გაიზარდა და ამ შემთხვევაში პრინციპში ჯობდა ჯობდა რომ უფრო დიდი და ამехаდა ეს ეფი და მეცერა უბრალოდ ელი რადგან გაიზარდა და წეღან ნახეთ რომ 엘ის გაიზარდა განაპირობებს იმას რომ ლამბდაც იზრდება машин უნდა შემცირდეს სიხშირე ანუ სიხშირე უფრო პატარა გვექნება და შემდეგ კიდე უფრო თუ დავლი ანუ კიდე კიდე უფრო თუ დაიცალა ეს ჯურჯელი და ნაკლები წყალი ასხიან თან ეს შეიძლება ძალიან მარტივად შემოწმოთ კიდე უფრო გაიზარდა ჩვენი ელი ანუ ზომა მილის და კიდე უფრო შემცირდა სიხშირე შესაბამისად რაც უფრო ცარიელი არის ბოთლი მით უფრო დაბალი ტონალობის ხმას გამოსცემს იმიტომ რომ მისი სიხშირე უფრო და უფრო ეცემა